მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო. ეთერშია გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება. გილოცავ დავით აღმაშენებლის ხსენების დღე არის დღეს და მინდა რომ აი ამ ჩვენი ყველაზე დიდი წმინდანის მადლი შეგეწიოთ თითოეულ ჩვენთაგანს და ღმერთმა ინებოს რომ ხოდესმე დამდგარიყოს ის დრო, როდესაც დავითი საქართველო დაბრუნდებოდეს. ჩვენ დღეს გვექნება საუბარი ტრადიციულად კლავაც იმ პრობლემატურ საკითხებზე, რომელიც ქვეყანას ასე აინტერესებს და გარკვეულწილად აი ეს გახდა საჯილდაო ქვა და ფაქტიურად მოსამართლეთა და ამ დანიშვნამ და ამ მოსამართლეთა საკითხმა ფაქტიურად ჩამოშალა სახელმწიფო პარტია. Ვხედავთ რომ საკმაოდ დიდი უნებათა ღელვაა, ასევე საკმაოდ უცნაური განცხადება გაკეთა პარტიის მხრიდან, როდესაც მაგალითად ის ადამიანები, ის ჯგუფები, რომლებიც დაუპირისპირდნენ მურუსიძე ჩინჩალაძის კლანს, ლამის ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებად გამოაცხადეს და მათ შორის ის ხალხიც, რომლებიც აი ამ ნაციონალებს ებრძოდნენ 2012 წლამდე და აქტიურად იყვნენ ჩართული აი ამ რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლაში. დღეს ჩვენ აი ამ საკითხებზე სასაუბროთ მოვიწვიეთ ადამიანები, სწორედ რომ აი ამ ნაცმოძრაობის რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლით გამოირჩევიან და აი ამ ბრძოლაში საკმაოდ გამოიჩინეს თავი. მე მინდა წარმოგიგნოთ მემარცხენე ალიანსის ლიდერი ბატონი სოსო შატბერაშვილი. მოგესალმებით ბატონო სოსო. ჯორჯიან ტაიმსის დამფუძნებელი ბატონი მალხაზ გულაშვილი. მოგესალმებით ბატონო მალხაზ. იცით რა არის, აი მართლაც ნათქვამია რაში უმოვნი პანიატურ და აი ქართულ ოცნებას მე პირადად ვერაფერი ვერ გავუგე. სიმართლე რომ გითხრათ, აი იქნება შთაბეჭდილება რომ ეს პარტია ყველაფერს აკეთებს იმისთვის რომ რაღაცა თვითლიკვიდაცია, თვითგანადგურებისკენ წაიყვანოს საქმე, იმიტომ რომ ისეთი განცხადებები კეთდება, ისეთ ხალხზე კეთდება აქცენტები, რომ თითქოს აი სხვა არაფერი აღარ დარჩა საზოგადოებას რომ ზურგი არ ქციოქს ამ პარტიას. თავად ის განცხადებაც ეხა პარლამენტის თავმჯდომარის მხრიდან რომ მოსამართლეები ცუდად იქცეოდნენ და ეხლა კარგად მოიქცევიან და ვაპატიოთო, მაშინ ჩვენ ამ ლოგიკით მიხეილ სააკაშვილის მეგის ქარდავასაც უნდა ვაპატიოთ, იმიტომ რომ ეს ხალხიც გვეუბნება რომ ჩვენ კი ვიქცეოდით ცუდად, მაგრამ ეხლა კარგად მოვიქცევით. აი ბატონო სოსო, თქვენი აზრით, აი ყველაფერს ხო აქვს რაღაცა ლოგიკა. აი მე პირადად ვერ ვგებულობ ამ პარტიის ლოგიკას, ამ პარტიის მოქმედებებს და თქვენ თუ ახსენით, აი რა უნდათ, რა რისკენ მიისწრაფიან და რა განზრახულობა აქვს აი ამ თავიანთი განცხადებებით, იგივე მოსამართლებთან დაკავშირებით და კიდე საზოგადოებასთან დაკავშირებით, როდესაც მათ ფლანგზე ჩანან ის ხალხი, რომლებიც ნამდვილად არ სარგებლობენ საზოგადოებაში მაღალი რეპუტაციით. მივესალმები რადიო მსმენელს და ტელემაყურებელს, კიდევ ერთხელ გილოცავთ დავითობას, არა მარტო დავითებს ულოცავ დავითობას, არამედ მთლიანად საქართველოს, რადგანაც ჩვენს ქვეყანას ნამდვილად მოენატრა დავით აღმაშენებელი, ძლიერი ხელი, ძლიერი სახელმწიფო გვინდა, ძლიერი ხელისუფლებით, ამიტომ კიდევ ერთხელ გილოცავთ დავითობას. ეხლა თქვენ შეკითხვასთან დაკავშირებით მე ესეთი რამ ვიცი, როგორც პოლიტიკოსმა, რომ ნებისმიერ ხელისუფლებას და ნებისმიერ პოლიტიკოსს უნდა კონდეს ასეთი მიზანი, მოვიდეს ხელისუფლებაში, რა თქმა უნდა, კანონიერი გზით და კანონიერი გზით მოვიდა ქართული ოცნება ხელისუფლებაში და შეინარჩუნოს ეს ხელისუფლება, რაც შეიძლება მეტ ხანს. რასაც ნამდვილად აი დაგეთანხმები და ვერ ვიტყვი ქართული ოცნების ყველაზე ვერ ვიტყვი, რა თქმა უნდა, ზოგიერთ ლიდერზე ნამდვილად ვერ ვიტყვი, ისეთნაირად იქცევიან, რომ თითქოს იმ ტოლს ჭრიან, რომელზეც თვითონ ზიან. აი ნამდვილად გამაოგნებელი იყო ის განცხადება, რაც ბატონმა პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა, რომ ვინც მოსამართლეების სიას მხარს არ უჭერს, ის ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერად თუ აქტივისტად გამოაცხადა. ეხლა მე პირადად მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლის დღიდან საქართველოში ვებრძვი მიხეილ სააკაშვილის ჯერ არ მოსვლას ვებრძოდი 2003 წელს და დღესაც არ დაბრუნებისთვის ვიბრძვი. ამის გამო ზოგიერთმა ქართული ოცნების მხარდამჭერად გამომაცხადა, მაგრამ ის რომ მე სააკაშვილის და ნაცბანდის დაბრუნება არ მინდა, ეს არ ნიშნავს სულაც იმას, რომ ამ ხელისუფლების ყველა ნაბიჯი მომწონს. ძალიან საკვირველია ეს ამბავი და მე პირადად აი მოსამართლეების სიას ყველანაირად ვემიჯნები და საერთოდ მოსამართლე საქართველოში ყველაზე ნაკლებ პატივსაცემი პოსტია. არა იმიტომ რომ თვითონ სასამართლო პროცესი არის არა პატივსაცემი, პირიქით, სასამართლოში სიმართლე უნდა იქმნას დადგენილი, მაგრამ
ბოლო 25 წელია, თუ პირდაპირ 25 წელი ვთქვათ რა, რაც საქართველოს დამოუკიდებელი გახდა. მოსამართლეები ისეთნაირად იქცევიან, რომ ხალხის ყველაზე ნაკლები ნდობა აქვს, აი ბოლო გამოკვლევებით, NDI-ის გამოკვლევებს გულისხმობ. პოლიციამაც კი მეტი რეიტინგი მოიპოვა, ვიდრე მოსამართლეებს. და ეხლა მით უმეტეს იმ მოსამართლებმა, იმ სიაში ჩაწერილმა მოსამართლებმა, რომლებმაც გაასამართლეს ადამიანები, რომლებმაც ყველობა დახვრიტეს ქუჩაში, დახვრიტეს ახალგაზრდა ადამიანები ქვეყანაში, სადაც დახვრეტა ოფიციალურად არის გაუქმებული. და კიდევ ერთი, ამ ხელისუფლებამ და ამ პარლამენტმა 2012-13 წლებში 200 პატიმარი აღიარა პოლიტპატიმრად. ანუ ძვირფასო მეგობრებო, რადიომსმენელებო, ტელემაყურებლებო, 200 პროცესი ხო ჩატარდა და აი ამ მოსამართლეებმა, რომლებმაც პოლიტიკური მიზნით, პოლიტიკური დაკვეთით ჩასვეს უდანაშაულო ადამიანები, ახლა ხო ყველა დამეთანხმებით ალბათ, რომ პოლიტპატიმარი არის აბსოლუტურად უდანაშაულო. იგივე ევროპის სასამართლომ უამრავ საქმეში საქართველოს დამარცხდა, იმიტომ რომ აი სტრასბურგის სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილებები, რომელთაც დაადგინა, რომ ევროპულის კონვენციები დაირღვა ჩვენი განხილული საქმეებიდან და აქედან გამომდინარე, ბევრი სანქციები დაეწესა ქვეყანას, ფულადი ჯარიმები, რეპუტაცია და აი ეს მოსამართლეები არიან სწორედ, რომლებიც წარდგენილი არიან დღეს ქართული ოცნების. აი მან დავარმე ზუსტად, ეგ მოსამართლეები არიან და როდესაც სარჩელის წარდგენა ხდება ევროპის სასამართლოში, იქ ხო როგორ ხდება ესა და ეს პეტრიაშვილი პავლე საქართველოს წინააღმდეგ, ანუ პროცესებს აგებს ქვეყანა, პროცესს აგებს საქართველო და საქართველოს ვინც წააგებინა პროცესი, როგორ შეიძლება იმას არ გახადო მანტია და სასამართლო სისტემიდან არ დაითხოვო. მადლობთ პროდიუსერსო, მზარი არის ჩვენთვის ზარი ყოველთვის პრიორიტეტია, მაყურებელი გისმენთ, შეგიძლიათ დასვათ კითხვა. საღამოშიდობით, მოგესალმებით, სამწუხაროდ დღეს მართლა წელი საზოგადოება არის აღშფოთებული. მე მახსენდება რაღაც ძალიან ცუდი ანეკდოტი, როდესაც კლევს ჟიან სასამართლოში, მამა მოკლა, დედა მოკლა და მოსამართლე ეუბნება, აბა ბოლო სიტყვა ბრძანეობთ. და ეს გარეწალი ამბობს, როგორც ობოლიო, მაპატიეთო რა. აი იგივე ამბობს დღეს ჩვენი პარლამენტის თავმჯდომარე. მაგი არის ყველები დასვეს, ეხლა ჯალათები დასვეს უვადო მოსამართლებად და როგორც ის ყველები თურმე თელი საზოგადოება უნდა შეიწყალოს, შეიფეროს და მოეფეროს კიდე. გასაგებია. მადლობა. აი ბატონო მალხას, თქვენ აი რა ახსნას პოვებთ აი ამ გადაწყვეტილებებში, ამ განცხადებებში? იგივე ქართული ოცნების არც თუ ისე პატარა თან უკვე განცხადებები გააკეთა და თითქმის უკვე გადაწყვეტილია, რომ ძალიან ბევრი დატოვებს ქართულ ოცნებას. ეს იმითაც ხო არ არის, შეიძლება ახსნა იმითაც ხო არ შეიძლება მოუძებნოთ, რომ ფაქტურად ეს ხლა არის წინა საარჩევნო წელი, 2020-ში არის საპარლამენტო არჩევნები, ბევრმა იცის, რომ ვერ მოხდება მომავალ სიაში, შეიძლება ესეც იყოს, იმიტომ რომ იცით რა, დღეს, როდესაც ეს ხალხი აი მაგალითად ის კონსერვატიულთა გამოდის და ესეთი ხმალამოღებით იბძვის და მე ვფიქრობ სამართლიანაც იბძვის. ცოტა აი ამ ხალხმა ხო არ დააგვიანა ხმისამოღება, იმიტომ რომ უამრავი ასევე ძალიან ცუდი გადაწყვეტილებები მიიღო პარლამენტმა ანტიდისკრიმინაციის კანონთან დაკავშირებით, პარლამენტში სახალხო დამცველის ლომჯარიასთან დაკავშირებით, იგივე მიწებთან დაკავშირებით, კონსტიტუციის განხილვასთან დაკავშირებით. ანუ ბევრი ისეთი საკითხი იყო, ჩვენ როდესაც ვაქტიურობდით ამ საკითხებთან დაკავშირებით და ეს ხალხი საკმაოდ დუმარეთ იჯდა და ფაქტიურად რაღაცა ძალიან ესეთი არ იქცეოდა და როგორც შეშვენის ნამდვილად აი ეროვნულ პატრიოტულ ძალებს აი ისეთი განცხადებები და ისეთი ბრძოლა ნამდვილად არ გაუჩაღიათ მათ. ანუ ამ ხალხმა, რომლებიც აი ხა დღეს პროტესტს გამოსცემენ და ცდილობენ რომ საზოგადოებას წარმოუჩინონ თავი იმათ, რომ რეალურად ემიჯნებიან აი ამ ეგრეთ წოდებულ აი ახლებს, ხომ არ დააგვიანეს და თქვენ როგორ უყურებთ აი ამ პროცესებს? საითკენ მიდის ქართული ოცნება, რისკენ მიდის და რაიმე ახალი კომბინაცია ხო არ იქნება შემოთავაზებული აი ამ საარჩევნოდ? პირველ რიგში მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს, თქვენს რადიომსმენელებს
ულოცავს სრულიად საქართველოს დავით აღმაშენებელის ხსენებას, იმ დიდი მეფის, რომელმაც ყველაზე შემართული და ძლიერი საქართველო ჩამოაყალიბა და ყველაზე მთავარი რაც მაშინ ხდებოდა ის ადამიანები წინააღმდეგებოდნენ, რომლებიც ნიჭით და ტალანტით გამოირჩეოდნენ. დღემდე სამწუხაროდ საქართველოს ეს აქილევსის ქუსლია, რომელიც ნიჭიერდა იმ ადამიანს, ვისაც რაღაც განსაკუთრებული ნიჭები აქვს ამ ადამიანებს, რატომღაც არასოდეს არ წყალობს ხელისუფლება. დღეს არის ასევე ქართული უნივერსიტეტის დღე და არსების დღე და ამასაც ულოცავს სრულიად საქართველოს. ეხლა თქვენ დასულ შეკითხვაზე ცოტა ბევრად მინდა რომ მოიხილო ეს პროცესი, იმიტომ რომ ეს მარტო არ არის ჩემი აზრით მოსამართლეების საკითხი. აქ არის ღირებულებათა სკალა. ქართული ოცნება, რომელიც წარმოადგენს მრავალფეროვან კონგლომერატს და სხვადასხვა ტიპის ადამიანები არიან აქ გაერთიანებული, ეს ადამიანები არის გაერთიანებული ერთი პიროვნების ირგვლივ. ამ პიროვნებას საქართველოს ძალიან კარგად იცნობს, ეს არის ბატონი ბიზინა ივანიშვილი, რომელმაც ჯერ თავიდან გააერთიანა თავისუფალი დემოკრატები, რესპუბლიკელები და ასე შემდეგ, მთელი რიგი პარტიები, რომ დაემარცხებინა სააკაშვილის რეჟიმი 2012 წელს. შემდეგ ის ზედმეტი, ასე ვთქვათ, ვინც მას ხელი შეუშალა მოქმედებაში, გაუშვა დასასვენებლად, პრინციპში დასასვენებლად, იმიტომ რომ ისინი გამოითიშნენ პოლიტიკური ასპარეზიდან. ეხლა დადგა როგორც ჩანს ახალი ეტაპი ხელისუფლებისთვის. მე მინდა გაგახსენოთ თუ როგორ მოხდა ნაციონალური მოძრაობის მარტივმამრავლებლად დაშლა. ცოტა ხნის წინ. როგორც ამბობდნენ, ეს პროცესი არ იყო მარტო ნაციონალური მოძრაობის შიგნიდან მართული, არამედ გარედანაც იმართებოდა ეს პროცესი. ევროპული საქართველოს ნაციონალური მოძრაობა ასე შემდეგ, თუმცა მათ მოახერხეს არჩევნებისათვის გაერთიანება და მათკენ წაიყვანეს კრიტიკული ელექტორატის რაღაც ნაწილი. ჩემი აზრით, ეხლა მიმდინარეობს პროცესი, ზუსტად იგივე პროცესი მიმდინარეობს ქართულ ოცნებაში. ქართულ ოცნებაში მოხდება ალბათ დიფერენციაცია იმ ღირებულებათა სკალის მიხედვით, რა ღირებულებათა სკალასაც თითოეული ადამიანი წარმოადგენს, ხო? მე ვხედავ 4 ჯგუფს ქართულ ოცნებაში, შემდგომ 4 პოლიტიკურ ძალად ვხედავ დაყოფილს ქართულ ოცნებას. ლიდერები პირობითად შეგვიძლია ვთქვათ, ეს არის კალაძის ჯგუფი, ეს არის თუნდაც ყობახიძე, მდინარაძეს ჯგუფი, ეს თუნდაც ზველების ჯგუფი. ყობახიძე კალაძის ჯგუფში მოიაზრება, მე მგონია. არა მგონია. ყობახიძე რაღაც დამოუკიდებელ მოთამაშე ცოტა ძნელი მე მგონია რომ ეს თუ ჩვენ ჩავთვლით რომ ეს არ არის ბუნებრივი პროცესი და ხელოვნური პროცესია, მაშინ როგორც ვისაც როგორ ეტყვიან, ისე გადაგანცილდებიან. აქ ამ შემთხვევაში რაზეა ლაპარაკი, რომ ელექტორატის ფართო ფენა იქნეს ამ მხარეს მომხრობილი. მთავარი ამოცანა დღეს ხელისუფლებისთვის რა არის? 2020 წლისთვის შეიქმნა ძლიერი ვერტიკალი, რათა ხელისუფლება იქნეს ოცნების მხრიდან შენარჩუნებული. ახლა ყველა ძალიან კარგად გვესმის, რომ ერთპარტიული ხელისუფლება ვეღარ შეინარჩუნებს ხელისუფლებას და ეს ალბათ ჩვენი დასავლელი სტრატეგიული პარტნიორების მხრიდანაც ალბათ შესაბამის მინუსებს ჩაგვიწერს, რომ ისევ ერთმა პარტიამ შეინარჩუნოს ხელისუფლება. აქედან გამომდინარე, ანუ რამდენ ნაწილად ამიტომ ეს 4 ნაწილად რო დაიყოფა, ეს პოლიტიკური ძალები, ზოგი პოლიტიკური ძალა, ასე ვთქვათ, ოცნების ნატეხი აიღებს ნაციონალური მოძრაობის ფუნქციას. ზოგი აიღებს ეროვნული მოძრაობის ფუნქციას, ზოგი აიღებს ტრადიციონალისტების ფუნქციას, ზოგი აიღებს ეროვნულ ფუნქციას. ზოგი LGBT ფუნქცია. ქართულ ოცნებაში მაგეთ ძალას ვერ ვხედავ. მე მინდა ვთქვა, რომ ეს ყველაფერი ქართულ სინამდვილეში უკვე ნახეთ ერთხელ მოქალაქეთა კავშირის სახით. თქვენ გახსოვთ, რომ მოქალაქეთა კავშირი დაიშალა და მერე გაიშალა. ეხლაც ნაციონალური მოძრაობა დაიშალა და მერე გაიშალა. ეხლაც ხედავთ, რომ ქართული ოცნება დაიშლება და მერე გაიშლება. ანუ რას გულისხმობთ? და საბოლოოდ 2020 ბოდიშტე საბოლოოდ თემატურ უმრავლესობას ისევ აიღებს ბიზინა ივანიშვილის ალიანსი. თქვენ როგორ 2020-ისთვის გაერთიანდებიან თუ ცალ-ცალკე აპირი მე შეუძლია? მგონი რომ გაერთიანდებიან საბოლოოდ, მაინც. და დაშლას რა აზრი აქვს? დაშლას ის აზრი აქვს, რომ რაც შეიძლება მეტი ელექტორატი წამოიღონ. ანუ რა სტრატეგიასაც ჩვენ ვამბობდით. ხო, მაგრამ თუ გავეულებოდით ჩვენ მაშინ რაც თქვით, თუ გახსოვთ, თქვენ გადაცემაში თქვი მაშინ, მე რომ ეს მოსალოდნელი
შექმნილია ეს პროცესი და მაშინვე გავაკრიტიკეთ ჩვენ რომ ეს თქვენ თუ გონიათ რომ ნაციონალური მოძრაობა დაიშლება და განადგურდება პირიქით ისინი როცა დრო დადგება შეიკრებიან იმიტომ რომ მათ აერთიანებს რა ბოროტი აზრები და ფიქრები და ის კრიმინალური წარსული. დაახლოებით ეხლა მე ვერ ვიტყვი რომ კრიმინალური წარსული და ბოროტი ძალები არიან ქართულ ოცნებაში. უბრალოდ მათ გააერთიანებს ისევ ერთი ლიდერი, რომელიც დარწმუნებულია რომ ერთ ძალასაც, მეორე ძალასაც, მესამე ძალასაც და მეოთხე ძალასაც აუცილებლად დააფინანსებს და აუცილებლად ვიცავს თავის რესურსებს. დაგიბრუნდებით ისევ უფრო მრავალფეროვანი იქნება ქართული პოლიტიკური სპექტრი და უფრო ანუ მრავალპარტიულობაში უპირატესობა ექნება ისევ ოცნებურ ძალებს, ვიდრე პრონაციონალურ ძალებს. დაგიბრუნდები მალხას მაყურებელი ყავს ეთერში კვლავ გისმენთ შეგიძლიათ დასვა კითხვა. ბატონო ნიკოლოზ. გისმენთ. ბატონო ნიკოლოზ, იროსავს თქვენ ფესტივალს, მჟავანაძეს, იდებუძეს. მე მიხარია სანდრო ლაპარაკობ. დაახლოებით 40 წლის წინ ვასი მჟავანაძე მოდიოდა, ფეხით მოდიოდა მჟავანაძე ისემედა საერთოდ და ბურტირა ზედმერება ხელი ჩაომერწია, მისიდა მიამაკება ნამდვილად. ყველაზე თავარი ის არის რომ მეფესაც ჩუდი წელდა ბაზის ფუჭდებაერიო ჩვენ პირიქით გავიზარდეთ იმ ასეთი კარგი ხალხიდან როგორიც იყო ვასილ მჟავანაძე როგორიც იყო გრიგოლ რუხაძე დიდებული ხალხი უყავდა ჩვენთან ყველაზე მთავარი არის სამართლიანობა გასაგებია დიდი მადლობა ბატონო ჩემო დიდი მადლობა ბატონო სოსო. თქვენ როგორ ფიქრობთ? აი ბატონმა მალხაზმა პრინციპში ეს ვერსია რომ შემოგთავაზა, ეს ახლა პრინციპში მოულოდნელი არ არის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ რეკაბესელიამ გააკეთა განცხადება რომ შესაძლოა დატოვოს პარტია. ჩუგოშვილიც კი აპირებს წასვლას, რომ რაღაცის თუ ასე გაგრძელდება, შეიძლება მეც წავიდეო. თქვენი აზრით მოვლენები თუ ასე განვითარდა, ამითი რეალურად რას მოიგებს საზოგადოება, რამე შეიცვლება თუ არა და რაღაცა კარდინალურ ცვლილებებს თუ უნდა ველოდოთ ქართულ პოლიტიკაში და რეალურად ეს ხალხი შეძლებს თუ არა რაღაც ელექტორატის ხმების მოპოვებას, იმიტომ რომ ეხა მე რაღაც ცოტა ერიყოს ძნელად წარმომიდგენია რომ ეხა მაგალითად იმ ფრთამ რომელიც აი ხა ახალგაზრდული ფრთა არის იმათმა რაღაც ხმების მობილიზება შეძლო. ეხა კონსერვატორებმა კიდე შეიძლება რაღაც ხმები აკრიფონ. თქვენ როგორ უყურებთ ამ პროცესებს? მე გადაცემის დასაწყისში მოგახსენეთ რომ ყველა ხელისუფლება, ანუ ნორმალური ხელისუფლება ცდილობს რომ მოვიდეს კანონიერი გზით, აკეთოს ხალხის საკეთებელი საქმე, პოპულარობა მოიხვეჭოს და რაც შეიძლება დიდხანს დარჩეს ხელისუფლებაში. რაღაც ნებისმიერი დემოკრატიული ქვეყანაა თუ დიქტატორული ქვეყანაა, ყველა ცდილობს რომ შეინარჩუნოს თავისი ხელისუფლება. ეხლა რა ხდება პოლიტიკურად ძველ დასავლეთ ევროპულ და ამერიკულ პოლიტიკურ სისტემაში? საყოველთაოდ არის ეს მიღებული და საყოველთაოდ არის ეს დანერგილი ევროპულ ქვეყნებში, დასავლეთ ევროპულ ქვეყნებს გულისხმობ, რომ ორი ვადით უნდა მოხვიდე ხელისუფლებაში. შემდეგ უნდა შეიცვალო. ხა ამერიკაში ეს ხო საერთოდ ჯორჯ ვაშინგტონმა წერტილი დაუსვა ამას თავისი მოღვაწეობით და პირდაპირ შემოიღოსავით ესე ვთქვათ ამერიკაში. ერთადერთი შემთხვევა იყო რუზველტის შემთხვევაში რომ დაირღვა ეს, დანარჩენი ორჯერ 4 წლით მოდიან ამერიკაში პრეზიდენტები და მთლიანად ადმინისტრაცია. ასე ხდება ევროპაში ძირითადად საფრანგეთი იყო ერთი გამონაკლისი, სადაც 7 წლით მოდიოდა პრეზიდენტი და იქაც დაუკლეს ეს ვადა და შეამცირეს და საქართველოშიც შესაძლებელია კი რომელიმე ხელისუფლებამ საადოს მესამეთ, მეოთხეთ, მაგრამ ამას არ ექნება დასავლეთის ქვეყნების მხარდაჭერა. ამიტომ იშლებიან თვითონ. ამიტომ საჭიროა პოლიტიკური манипуლირება. მაგრამ ეხლა ბატონ მალხას თლად ვერ დავეთანხმებ იმაში, რომ 4 ნაწილად თუ დაიშლება, 4-ვე ნაწილს ექნება ხალხის მხარდაჭერა. იქ არის ისეთი ჯგუფები, რომლებიც ოდიოზურები არიან, აი ძალიან ეხლა მეც და თქვენც კი განსაკუთრებით ეგრეთ წოდებული ახლები. უფრო მეტი სიმპათიით სარგებლობენ ის პოლიტიკოსები, რომლებიც რეჟიმს ებრძოდნენ. რომლებმაც აი ჩვენთან ერთად გაზიყლაპეს, ხელკეტი მიიღეს, აპატიმრებდნენ, ჩეხავდნენ, ასამართლებდნენ, ციხეში უშვებდნენ.
მოსახლეობის მეტი სიმპათია აქვს ამ ადამიანებს, ვიდრე იმ ადამიანებს, ვინც ამ დროს განცხრომაში იყვნენ, ტელევიზიიდან უყურებდნენ ამას ყველაფერს, ხმას არიღებდნენ და ეხლა გააჩნიათ პრეტენზია დიდ პოლიტიკოსობაზე. გეთანხმებით ბატონო სოსო, მე ვფიქრობ, რომ საერთოდ 2012 წლამდე პიროვნებას, ეხლა ჩვენ ხო პოლიტიკაში ხას დასრული ადამიანებია, 5-6 წლის ბავშვები არ არიან პარლამენტში. საერთოდ 2012 წლამდე პიროვნებას თუ პოზიცია არ აქვს დაფიქსირებული რეჟიმის მიმართ, მე ვფიქრობ, მაგ საერთოდ პოლიტიკაში არ ესაქმება, იმიტომ რომ არ ესაქმება. როგორ ყველაზე მძიმე პერიოდი იყო 2012. როგორ შეიძლება ეხლა 30 წელს გადააცილო კაცმა, იყო რეჟიმი და ერთხელ მაინც სოციალურ ქსელში მაინც ხო შეიძლება სტატუსი ქონდეს გამოქვეყნებული, რომ ნაცმოძრაობასთან დაკავშირებით. ჩვენ შევისვენებთ 5 წუთით და დაგიბრუნდებით კვლავ საინტერესო თემებზე სასაუბრად. ვაგზელებს მაუწყებლობას ეთერში გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც უძღვები მე ნიკოლოზ მჟავანაძე, დღეს ჩვენი სტუმრებია სოსო შატბერაშვილი, ხალხს გულაშვილი და ეხლა ჩვენ საუბრობდით აი მიმდინარე პროცესებზე, ქართული ოცნების სავარაუდო დაშლაზე, რომ რაღაც რამდენიმე ფთა ჩამოყალიბდება და ასევე საკმაოდ ესეთი უცნაური ტენდენციები მიდის ქართულ პოლიტიკაში იმ კუთხით, რომ ის ადამიანები, რომლებიც სააკაშვილის რეჟიმს უპირისპირდებოდნენ, დღეს ვხედავთ, რომ ეს ხალხი სააკაშვილთან ჩადიან აუდიენცია აქვთ, საკმაოდ ისე დადებით კონტექსტში მოიხსენიებენ სააკაშვილს, დასახელდა გუბას სანიკიძის სახელი და გვარი, დასახელდა რამდენიმე კიდევ პოლიტიკური ფიგურის შალვა ნათელაშვილი ახალი არ არის პრინციპში, შალვა ნათელაშვილმა თვითონ მოახდინა ლუსტრაცია, როდესაც თქვა, რომ მე უთხარიო იმას, რა ქვია, მიშასო, რომ ოდიო ცოტა ისეთი ქარიზმატული ლიდერია საჭირო არჩევნებზეო და ნუ გააკეთებ არჩევას ვაჩაძეზე. ანუ თვითონაც მე დამასახელი, ანუ თავი თვითონ გაშიფრა შალვა ნათელაშვილმა და რამდენად ესეთი მორალურია, როდესაც შეიძლება ჩვენ ხელისუფლებას ეხლა ვაკრიტიკებთ, მართლა არ მოგწონს ქართული ოცნების გადადგმული ნაბიჯები, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს ეხლა, რომ ჩვენ მივეკედლოთ ნაცმოძრაობას და კვლავ სააკაშვილის რეჟიმთან ასოცირება მოვახდინოთ. აი ბატონო სოსო, ეხლა თქვენ გამოერჩევით იმითი, რომ ფაქტიურად ფარდა ახადეთ შალვა ნათელაშვილის და ლეიბორისტური პარტიის გეგმების შესახებ თქვენ უამბეთ საზოგადოებას. წამოსვლით პირველ რიგში, გავარდით ეს ნაბიჯი. აი თქვენ როგორ უყურებთ აი ამ პროცესებს? მე პირადად აი მართლაც ეხლა გუბას სანიკიძეს პატივს ავცემ იმ კუთხით, რომ აი მართლა ეხლა ებრძოდა რეჟიმს ფაქტია, ხო? და ისტორიკოსია, სახელოვანი მამიშვილია და მე არ ვიცი ხა ძალიან გამიკვირდა, როდესაც გავიგე რომ არიკადებს ხო და გამიკვირდა რომ სააკაშვილთან დაკავშირებით რომ ხა არ ვიცი ხა გაცხადდა ესო ჩასული იყო შეხვდაო და ისო და ხა არ ვიცი მე შეიძლება ეს არ მოგწონდეს კაცო ეს ქართული ოცნება შეიძლება ივანიშვილიც არ მოგწონდეს მაგრამ ეს იმას უარნიშნავს რომ ჩვენ ჯალათები დავაბრუნოთ და მე არ გამოვრიცხავ ისე რომ სხვა პოლიტიკური ფიგურებიც იქ იყვნენ აუდიენციაზე და შეიძლება რიგიც ადგას სააკაშვილთან ჩასვლაზე და თქვენ აი პროცესებს როგორ უყურებთ? ანუ ლუსტრაცია კიდევ უფრო წავა და კიდევ უფრო მეტ ადამიანს ვნახავთ, რომლებიც აი ნიღაბს ჩამოიხსნიან თუ რა იქნება აი თქვენ როგორ მე ამ პროცესებს უყურებ როგორც ამორალურს, პირდაპირ ვიტყვი, პირდაპირ დიაგნოზს დავსვათ. ეს არის ამორალობა და მეტი არაფერი. როდესაც შენ მთელი ცხოვრება როგორ ცხოვრების გარკვეული ნაწილი 9 წელი 10 წელი აცხადებ რომ ვებრძვი რეჟიმს, ვებრძვი დიქტატურას, ვებრძვი სააკაშვილს და გადის რაღაცა პატარა პერიოდი და სააკაშვილთან ჩადიხარ იქ ჩაუცუცკდები, ჩაუჯდები და ასე ვთქვათ პოლიტიკურად ეკურკულები, ალბათ ფულსაც ელოდები სააკაშვილისგან, მე მინდა ყველას გამოგიცხადოთ. სააკაშვილი ფულს ესე ჰაიჰარად არ არიგებს, იმას ან უნდა შეუსრულოთ ისეთი დავალება, რომელიც თქვენ პოლიტიკურად საბოლოოდ მოგჭრით თავს, იმიტომ რომ სააკაშვილი ისეთ დავალებებს იძლევა და ფულს ისეთ დავალებებში იხდის, რაც მერე პოლიტიკურად ანადგურებს იმ ადამიანს. ან ესეთი დავალება უნდა შეასრულოთ, ან არა და სააკაშვილი გამოგიყენებთ და მე ნაგვის ყუთში მოგისვრით. ეხლა მე ამასწინად განვაცხადე, რომ მე ყველაზე მეტად გული დამწყვიტა და გული მატკინა გუბას სანიკიძის იქ ჩასვლა მეთქი და ეხლა Facebook-ზე შეკითხები შემომივიდა და ვსარგებლობ მომენტით და მინდა გიპასუხოთ. მართალია თუ არა მეკითხებიათ? მე რა ვიცი, ძვირფასო რადიოსმენელებო და ტელემაყურებლებო, მართალია თუ არა? მე ვიცი რომ მიხეილ სააკაშვილი თავისი საკუთარი
მომხდარი ტელევიზიით, რუსთავიორით გამოვიდა ნიკა გვარამიას გადაცემაში და იქ განაცხადა, ვინ მოიფიქრებდა აი მაგას წარმოვიდგენდიო, რომ გუბას სანიკიძე ჩემთან ჩემს მხარეზე დადგებოდაო და მე განაცხადა, მეო აი სუყელასო მოუყარე თავი, აი აქო შევკრიბეო და აი აქო გავაერთიანეო სუყელაო ჩემს გვერდითო და დავრაზმეო ბიძინა ივანიშვილის საწინააღმდეგო. ეს განაცხადა სააკაშვილმა და ეხლა სააკაშვილს ტყუილების შვევია თუ იტყუება, ეგ მას მოგკითხეთ, მე რაც გავიგე, მე ის გითხარით. აი ეს განაცხადა სააკაშვილმა და იქვე დასძინა. მეო პოლიტიკოსების გადაბირების ძალიან კარგი გამოცდილება მაქვსო. აი მე რო საკრებულოს თავმჯდომარე ვიყავიო, იმ საკრებულოს წევრი მე გახლდით. მე რო საკრებულოს თავმჯდომარე ვიყავიო, თავიდანო 1/4 მიჭირდა მხარს, 24% უჭერდა მხარს. ანუ 24%-ით შევიდნენ. და რო დავამთავრე ეს საკრებულო 90% აქეთ გადმოვიბირეო. ვინ დარჩა ეს 10%? ეს 10% ვიყავით ჩვენ 6 ყოფილი ლეიბორისტები. მე, კახაძაგანია, პაატა ჯიბლაზე, გაგა გუგავა, კოკა გუგუშვილი და დათო ვერძეული. ჩვენ ვერ გვიყიდა. როგორ გონიათ რა ის იმათთვის თუ ფული არ ყარს. ვინც აიღო და გადავიდა იქ ტყუილა ხო არავინ არ გადასულა, ჩვენთვის ფული ყარს. ვესპასიანეს რომ მიუტანა თავისმა შვილმა ამბავი რომ ტუალეტებზეო ფული დაგიწესებია მამაო და მიუტანა ფული, აბა უსუნე ფული ყარსო. ჩვენთვის ფული ყარს. ჩვენ ფული და ანაზღაურება და ხელფასი გვინდა, მაგრამ გააჩნია რაში ვიღებთ ამას. ჩვენი ფეხი არც ჰოლანდიაში იქნება და არც სააკაშვილის გვერდზე არ იქნება. თავმჯდომარეობა რატო დაუთმო მაშინ ლეიბორისტებმა? თავმჯდომარეობაზე გეტყვით რა, მოდი ეს სხვა თემა არის. არა, გეტყვით ეხლა. მოდით აი მაყურებელი ყავს ეთერში და მე კი არ დავიწყებთ, გავაგზავნოთ ეს თემა, ეს კითხვა გისმენთ მაყურებელი პრიორიტეტია, ამიტომ ხშირად მიწევს ხოლმე გავაწყვეტინოს სტუმრებს გარკვეულ პოზიციებში ჩამოყალიბ. გისმენთ? დიახ, შეგიძლიათ დასვათ კითხვა. დიახ. გამარჯობა ბატონო ნიკოლოზ. მოგესალმებით თქვენ სტუმრებს. გილოცავთ ჯერ ქართველებისათვის ყველაზე სატაყვანებელი მეფის ხსენების დღეს. მე რამინდა რო გითხრათ, იცით რა არის, ძალიან გთხოვთ არ გამთიშოთ. რომ ძალიან კარგია თქვენი საუბარი, აი მართლა გაჭირვებულ ქართველებს გულზე მალამოსამედგედება ეს ყველაფერი და გვიხარია რომ საღათ მოასროვნე ადამიანები დარჩნენ კიდე, მაგრამ რა არის იცით რატომღაც ასე მგონია ლაპარაკად რჩება და რა არის ეს ვარ თქვა არ შემიძლია მახსენდება ჩვენი სულნათი მწერლის ნოდარ დუმბარის მოთხრობა რომ კოლონოვის თავმჯდომარე რომ უმსხავსო საქციეს ჩადისა და ახალგაზრდა სოსოია რო არის იმ კრებაზე და რო ეუბნებიან მე სოსოია თქვიო ბარემო შენო რა უყოთ რა ვქნათ რა გავაკეთოთაო და რა ვქნათ და მოხსნათ კოლონოვის თავმჯდომარეო ამაზე რო დავდგეთ მთელი ქართველობა და ეს ერთი კაცის მოშორება რა გახდა ჩვენთვის ასეთი გენეტიკის მატარებლები ვართ ასეთი ისტორიის მატარებლები ვართ მარტო წასულში არ ვიხედებ მარტო თქვენ რო გიყურებთ დედასკებიცების სიცოცხლე მიხარია ის მოცილებაზე ლაპარაკობთ, იქნება დაგუ კონკრეტულად. ივანიშვილის მოცილებაზე და იმისი ჯგუფის მოცილებაზე. ბოლო-ბოლო 10 კაცი არიან, ხო მეტი ხო არ არიან ბატონო ნიკოლოზ. დავდგეთ ყველანი ერთმანეთის გოჩი, მოგვიწოდეთ, ჩამოვალთ, მოვალთ, დაგიდგებით გვერდში და მოვიშოროთ ეს ჩავიჭირი. სანამდე უნდა ვიყოთ, მაინდა-მაინც ყველამ უნდა თავი მოვიკლათ და ყველა უნდა მოვკვდეთ ქართველები, რომ ბოლო-ბოლო რაღაცას ვეღისოთ. რომ ვერ ვეღისეთ იმის ანახელისუფლებას, რომ რომელიღაცამ ხალხზე იფიქროს. გასაგებია თქვენი პოზიცია. მალხას, აი ხა ლაპარაკობდით აი ამ აუდიენციებთან დაკავშირებით. სხვათაშორის აი მე ძალიან გული მეტკინა აი თამრიკო ჭოხონელიძე, როდესაც ვიხილე რუსთავიორის ეთერში. ხა შეიძლება ამას ახსნაც აქვს ამ ქალბატონს ყურადღება არ მიაქციოს, ძალიან პატივცემული ქალბატონია და რაღაც ხა მას ხა ღიათ ესე ნაცმოძრაობის ხარი არ დაუჭერია, მაგრამ რაღაცა პოზიციების ცვლილებები ინტელიგენციაში ვხედავ მე. იცით შეიძლება ეხა ჩვენც ლაპარაკობთ აი ქალბატონიც ეხა ჩაერთვაში იყო შეიძლება ხელისუფლება არ მოგწონდეს მაგრამ ხალხო არავითარი გამართლება არ აქვს რომ ნაცმოძრაობის გვერდზე დავდგეთ და ეხა ესე იგი რახან თქვა ოცნება არ გვინდა ნაცები დავაბრუნოთ ისე ხელისუფლებაში და ის უბედურება და ის შავი ჭირი და აი რა იცით რა არის აი სტოკჰოლმის სინდრომი ხო არ შეეყარა ზოგიერთებს იმიტომ რომ ეხა სტოკჰოლმის სინდრომი კარგად იცით რაც არის ხო ეხა არ ჭირდება ახსნა აი ამ ხალხს ამნეზია აქვს
კუბას სანიკიძეს იგივე მაგალითად იგივე სხვა პოლიტიკურ ლიდერებს რომლებიც ესე დიდი პათოსით გამოდიან და თურმე სააკაშვილი არ ყოფილა ისეთი ცუდი როგორიც ჩვენ გვეგონა და რაღაცა კარგი რასთან გვაქვს ჩვენ საქმე ნუ თუ არ შეუძლია დამოუკიდებელი თამაში ითამაშონ თუ კი შენ არ მოგწონს ჩამოაყალიბე ის მესამე ცენტრი არც ოცნება არც ნაცება და ნაცები და მესამე ძალა იყოს ხო ესე იგი მანდამაინც უნდა მოვიდნენ ხელისუფლებაში ნაცებთან ერთად აი სხვას და არ არის სხვას და ზეპოულობ მე ამათ ქმედებებში მარტივად გეტყვით რა გუბაზი და სხვებიც არა გუბაზი არ მაქვს ამ ჩაციკლო არა გუბაზი და სხვებიც ფიქრობენ რომ არიან გადაგდებულები უბრალოდ რა და გაბრაზებულები მოქმედებენ საწინააღმდეგო თუმცა ამ გაბრაზებას მოყვა ის რაც რა რეაქციაც საზოგადოებაში მოყვა ხა მე გუბაზე მიჭირს ლაპარაკი იმიტომ რომ ავიცი ძალიან დიდი ხნის პერიოდი ერთად ვიყავით ტრადიციონალისტთა კავშირში და ჩემთვის მე შევიკავებ ამ საკითხზე საუბრისგან თავს გულისკივილით განვაცხადე ბატონო ნიკოლოზ მე ერთი რაღაცა მინდა ვთქვა რომ საერთოდ პოლიტიკა ისეთი რაღაცა რომ ხანდახან მოსისხლე მტრები ერთად ჭდებიან და ერთად წვითავენ პოლიტიკურ აი იცით რა არის ხა ყველაფერი შეიძლება დააბრალო ადამიანს მაგრამ ხა მე არც განცხად ის რო თქვა ხა აი ივანიშვილთან დაკავშირებით რომ ივანიშვილს ეზიზღება მეგრელებიო ეზიზღებაო მაგალითად ისინიო რა ქვია კახელებზეც თქვა მე მგონი ხა მე არ გამიგია ეგეთი განცხადება და ხა აი ესეთი რაღაცეები არ შეიძლება თქვა იმიტომ რომ ხა მე არ ვიცი ესეთი რამე ამ კაცისგან არ გამიგია მე არც ერთი განცხადება და ოფიციალურად აჭარლები ეზიზღებაო გურულებზე არ უთქვია ხო და აი არ ვიცი ხო და მე ეს თქმა მინდა ანუ მოდით ესე ნუ დავწვრილმანდებითი გუბაზე პროცესია დაწყებული რა პროცესია დაწყებული ერთი მხარეს არის სააკაშვილი და მისი შექმნილი კოჰორტა რომელიც ზოგი ყოფილი ოცნების წევრია ზოგი არ არის ყოფილი ოცნების წევრი და ნაწილობრივ ნელ-ნელა გადაბირება ხდება ოცნების წევრების ვიღაცეების ზოგი გაბრაზების გამო ზოგი იმის გამო რომ ჩათვალესო ის გამოიყენეს და ანაზღაურება არ მიცეს ზოგი იმის გამო რომ კონცერტს არ ატარებინებენ ზოგი იმის გამო რომ ჰონორარი გაუჭერეს ხო ხტებით როგორც ხდება ეს პროცესი მეორე მხარეს არის ხელისუფლება და ბიძინა ივანიშვილი ხო ეხლა ხელისუფლება რო არასწორად მუშაობს ამაზე ეხლა ჩვენ შეთანხმებულები ვართ და ორი აზრი არ არსებობს საზოგადოებასთან ურთიერთობა ხელისუფლებას არ აქვს მოდით ესე ვთქვათ როგორც არ უნდა პიარშიკები მიიყვანონ იქ პროფესიონალები რადონისაც გინდათ გინდა მთავრობაში გინდა ოცნებაში მათ საზოგადოებასთან ურთიერთობა აქვს ნულს ქვემოთ ჩამოსული ისინი ფაქტიურად კომუნიკაციას ვერ ახორციელებენ საზოგადოებამდე მიტანილი სიტყვების ეს ერთი ის არ არის პიარი რასაც ისინი აკეთებენ რომ სიტყვაზე რაღაც ქარხანა გაიხსნა დღეს საჩვენებენ ტელევიზორში რომ ქარხანა გაიხსნა ეს არ არის პიარი მათ ჭირდებათ ის მოლაპარაკე თავები რომელიც ამ პარტიას არ აყავს და არის საზოგადოებაში ბევრია რომ ეს მოლაპარაკე თავები მათადმი განაწყონ დადებითად ისინი ამას არ აკეთებენ მიუხედავად იმისა რომ ჩვენ შევპირდნენ რომ შეიქმნებოდა საბჭო სადაც მოხდებოდა საკონსულტაციო საბჭო პრემიერთან და ასე შემდეგ და აი ამ ღია დიალოგით მოხდებოდა ამ ლაპარაკის ფორმირება და აქცენტები გაკეთდებოდა პრობლემატურ საკითხებზე და ასე შემდეგ და ეს ჯგუფი ანუ მართველი პარტია უფრო დაუახლოვდებოდა საზოგადოებას ეს არ გააკეთეს რატო არ აკეთებენ ეს ერთი საკითხია თქვენ მოგეხსენებათ ბიძინა როცა იყო პრემიერ-მინისტრი ის ხშირად აკეთებდა ამას მას ესმოდა ამის მნიშვნელობა და იმ ხალხსაც ესმოდა ვინც მაშინ მის პიარს განკარგავდა კოკაყანდიაშვილის გულისხმობ დღეს არ ვიცი არ ესმით არ აკეთებენ თუ რას აკეთებენ მე არ ვიცი მაგრამ თუ ეს არ გააკეთეს ისინი აღმოჩნდებიან ძალიან დიდი დეფიციტის ქვეშ ისინი იმ ხალხს ვერ იპოვნიან ვისაც მომავალში უნდა დაეხტნონ და ის ტირილი და ცრემლების გადმოყრა აღარ უშველით მერე რომ აი იცით რა ეხლა გვაპატიეთ და ჩვენ ამას გამოვასწორებთ და ასე შემდეგ ერთი რაღაცა უნდა ვთქვათ რომ პროცესები არ დაჩქარებული რატო დაჩქარდა პროცესები ძალიან სწრაფი ტემპის მიდის პროცესები ხდება აი რაღაცა ფლანგების სათვისება და განლაგება, როგორც თქვი მე წეგან პროგნოზი, რომ 2020 წლისთვის შეიქმნას რაღაცა ახალი მოცემულობა. ამ მოცემულობის შესაქმნელად საზოგადოებამ არ უნდა დაიშუროს თავისი შესაძლებლობა
ვისაც პოლიტიკური ინტერესი აქვს, რა თქმა უნდა, პოლიტიკურად უნდა აქტიურობდეს, ვისაც არ აქვს პოლიტიკური ინტერესი, თავის საქმიანობიდან გამომდინარე აქტიურობს. მე ამ შემთხვევაში არანაირი პოლიტიკური ინტერესი არ მაქვს. მე ვარ მედია, ჟურნალისტი ვარ და ვაკვირდები პროცესებს და ის გიჟი რო არ ყოფილიყო ის პრეზიდენტი თუ ვინ იყო, რა ვიცი რა უბედურება დაატრიალა ამ ქვეყანაში, არც დამაინტერესდებოდა პოლიტიკაში ჩართვა და ჩემს საქმეს ვაკეთებდი. მაგრამ დღესდღეობით ჩვენი ამოცანა რა არის ქართული მოსახლეობის, რომ ჩვენ დღემდე არც პარლამენტს, არც უშიშროების საბჭოს არა განსაზღვრული ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს ინტერესები და არ არის ეროვნული ინტერესები განსაზღვრული და ეროვნული ინტერესები თუ არ განისაზღვრა ქვეყნისთვის უმთავრესი ამოცანა დოკუმენტი თუ არ შეიქმნა ვერც ოპოზიცია, ვერც ხელისუფლება, ვერც საზოგადოება ვერ იპოვის საერთო ენას და შესაბამისად ვერ წავა სწორად. გასაგებია, დაგიბრუნდებით ისე მაყურებელი ყავს ეთერში გისმენთ შეგიძლიათ დასვათ კითხვა. გისმენთ. ალო მოგესალმებით. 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 საღამოშიდობისა. რა არის ეს საუბრები, სატელევიზიო საუბრები. უკვე მრავალ სერიან ფილმებს დაემსგავს და მგონი უფრო პროდუქტიულები უნდა ვიყოთ პოლიტიკაში. ვიდრე ჩაისთან საუბრებს მოაქვს. მოდი ესე ვთქვათ რა, თქვენ ახლა ვისაც გიყურებთ და გისმენთ, გაქვთ პრეტენზია და სწორი პრეტენზია გაქვთ და მათ შორის მეც, რომ ქვეყანას ეს კონდეს მომავალი, რაც არის პოლიტიკოსის პირდაპირი მოვალეობა და ვალდებულება. რომელსაც ვერ ვასრულებთ, ვერ შედგა ეროვნული ძალა, ვერ შედგა ეროვნული პოლიტიკური ორგანიზმი, რომელიც აიღებს თავის თავში ხელისუფლებას, ძალაუფლებას, ვალდებულებას და ჩაუდგება როგორც ჰეგემონი ერთ მომავალი ცხოვრების გზაზე. ჩვენ რა გვინდა, უნდა ავარჩიოთ. ეს პოლიტიკური დიდი მადლობა და ისე საერთოდ ყოველთვის შეეცადეთ რომ კითხვა დასვათ, იმიტომ რომ აქ პოზიციების შეგიძლიათ დააფიქსიროთ რა თქმა უნდა, მაგრამ შეეცადეთ მოკლედ, იმიტომ რომ არც ისე დიდი დრო გვაქვს იმისთვის რომ სტუმრებსაც დაუთმოთ ამისთვის ეთერი. ბატონო სოსო, იცით ჩვენ ახლა საუბრობთ იმ შესახებ რომ ქართული ოცნების შეცდომებზე. მე ვფიქრობ, რომ ქართული ოცნება ფაქტიურად გარდაიცვალა უკვე იმის შემდგომ, რაც აი ამ მოსამართლებთან დაკავშირებით, იგივე იმ განცხადებით, რომ ვით მოსამართლებთან დაკავშირებით პოზიციების გამოხატა ნაცებად გამოგვაცხადეს. უკვე თამამად შეიძლება იმის თქმა, რომ ტრაჩობილი იყო თავიდანვე ეს პარტია, იმიტომ რომ როდესაც რესპუბლიკური პარტია, როდესაც ნაცმოძრაობასთან მათ კოჰაბიტაცია უკვე აირჩიეს, თავიდანვე უკვე სიმსივნური უჯრედები ჩადეს თავიანთ სხეულში. ანუ დღეს უკვე აი ამ პარტიას მე მგონი ისედაც რომც არ დაიშალონ, არაფერი არ ეშველება. ერთადერთი ხსნა მართლა დაშლა არის, იმიტომ რომ აი ესეთი სახით ქართული ოცნების მიმართ ანტიპატია საზოგადოებაში, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ უამრავი ისეთი გადაწყვეტილება იქნა მიღებული, იგივე მიგრანტებთან დაკავშირებით, როდესაც ჩვენც არაერთი პოზიცია დაგვიფიცირება უცხოელების ჩამოყვანასთან, ამერიკა არ შეუერთდა კაცო იმ პაქტს, რომელსაც შეუერთდი ჩვენ აი მიგრანტების ჩამოყვანა. კედელს აშენებს ამერიკა. კედელს აშენებს და ტრამპი ხმალამოღებით იბცვის. მე აი ამ ესე იგი ამ ელბეგეტეთებთან დაკავშირებით, ამ ფსევდოლიბერალებთან დაკავშირებით, ეხლა აი გაჯერებულია მთელი აი ეს მედია, მთელი აი ეს სამოქალაქო სექტორი, აი ამ ხალხი და მე ჩვენ გვახსოვს რომ დაპირება იყო რომ სამოქალაქო საზოგადოება ახალი დაფუძნდებოდა, რაღაცა ფინანსების გამო იყოფოდა იმ ხალხისთვის და ჩვენ ხედავთ რომ სამოქალაქო საზოგადოება მარტო ეს სოროსის ლეკვები არის. და აი ეს უამრავი აი ესეთი უკმაყოფილება შეიძლება კიდე უამრავი რაღაცა თემებზე და უამრავი პუნქტებად ჩამოვაყალიბოთ და თქვენ როგორ ფიქრობთ? აი რატო გააკეთეს, რატო გაატანეს ხალხს ისეთი დიდი ავტორიტეტი, დიდი აი ესეთი სიყვარული, რომელიც იყო საზოგადოებაში, აი მართლა აი ხარაკის იკეთებენ და აი მე პირადად ვერ ვხსნი ამას და თქვენ როგორ ფიქრობთ? აი ის ხალხი და ის პარტიები, რომლებიც გამოვლენ ახლა ამ ქართული ოცნებით, შეიძლება მე კი ახლა ჩვენ ლაპარაკობთ კოალიციური რაღაცა მთავრობა შეიძლება შეიქმნას, მოახერხებენ ისინი დობის მოპოვებას, იგივე მაგალითად კალაძისთან, იგივე მაგალითად კონსერვატორებისთან, ისინი იპოვიან ძალას და ხმებს საზოგადოებაში.
გააჩნია რამდენ ნაწილად დაიშლებიან და გააჩნია ლიდერები ვინ იქნებიან ამ დაშლილი ნაწილების, რადგანაც საქართველოში ჯერჯერობით მოქმედებს ლიდერის ინსტიტუტი. აი დასავლეთ ევროპის ქვეყნებში უკვე აღარ არის ლიდერის ინსტიტუტი, აი მაგალითად შარლ დე გოლისნაირი ლიდერი საფრანგეთს აღარ ყავს, მაკრონი ვერ არის ისეთი ლიდერი, ვერც შეედრება შარლ დე გოლს, ან თუნდაც რუზველტის დონის ლიდერი ვერ არიან ამერიკის შემდგომი პრეზიდენტები და საერთოდ წავიდა რაღაცა ესეთი დრო, როცა ქვეყანაში იყო გამოკვეთილი ლიდერი 21 საუკუნის დასაწყისიდან, უბრალოდ თვითონ პარტია და თვითონ ჯგუფი ხდება რაღაცა ლიდერი და ჩვენთან ჯერ მოქმედებს ეს. გააჩნია ვინ იქნება ლიდერი ახლა თუ მე მკითხავთ ჩემს აზრს გეტყვით კახა კალაძეს რაღაცა გარკვეული რაოდენობის თუ ის რაღაცა პარტიის განაყოფის თავმჯდომარე გახდება ან რაღაც ქვეგანაყოფის ლიდერი არ ვიცი ხა პირობითად უწოდოთ რაღაც სექტორის ხელმძღვანელი ხო პარტიული მას კიდე აქვს შანსი რომ პროცენტები აიღოს რადგანაც კახა კალაძე მუშაობს ჯერ წარსულში ცნობილი სპორტსმენია და თუკი მას მატერიალური სიკეთე აქვს ნაშოვნი, ანუ ფული თუკი აქვს ნაშოვნი და კაპიტალი თუკი აქვს ნაშოვნი, ვერავინ ვერ იტყვის მასზე, რომ მან ბიუჯეტიდან ფული მოიპარა. ესეთი რამ არ არსებობს. ეს ერთი პლუსი მისთვის. მეორე, ის რომ ის არის გარკვეულწილად დამოუკიდებელი ადამიანი და ასე ვთქვათ, სხვა მერებთან თუ შეიძლებოდა ზევიდან ზარის დარეკვა, ეგრეთ წოდებული ჩაწყობა და რაღაც, არ ჭრეს კალაძესთან ეს ამბავი, შედარებით პრინციპული ადამიანია და მესამე რაღაცები შენდება ქალაქში. აი რასაც უყურებ ტელევიზიით, სულ ქუჩაშია და ხან ასფალტი იგება, ხან რაღაც შენდება. აი მაგალითად ვაკის პარკში რო არ მისცა უფლება, ადგილმონაცვლეობა გაუკეთა, ძალიან ბევრი ადამიანის გული მოიგო მე თვითონ ვაკის პარკში თითქმის ყოველდღე ვარ ვარჯიშობ ხოლმე იქ და უამრავ ადამიანს ხედავ, ბავშვებით, დიდებით, ზოგი ძაღლს ასეირნებს, ზოგი ვარჯიშობს, ზოგი პენსიონერები რაღაცას იქ თამაშობენ და ერთობიან. ძალიან ბევრი ადამიანის გული მოიგო და ასეთი ნაბიჯები კახი კალაძის გადადგმულია და კიდე მომავალშიც გადადგავს ალბათ. სხვა გუნდებს, ასე ვთქვათ, აი მე ბალტონ მალხაზის ვერსიას განვიხილავ, თუ დაიშალა რამოდენიმე ნაწილად, ანუ გაიშალა. გააჩნია ვინ ჩაუდგება სათავეში. ერთადერთი ადამიანი, რომელსაც ისევ გააჩნია ჯერჯერობით ავტორიტეტი, ეს გახლავთ ბიძინა ივანიშვილი და მის გარშემო ვინ შემოიკრიბება, აი ამას აქვს დიდი მნიშვნელობა, ანუ თუ დაიშალა ქართული ოცნება, აი კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილის გარშემო ვინ დაიმკვიდრებს ადგილს, აი 8 წლიანი 2020 წელს უკვე 8 წელი შეუსრულდება 8 წლიანი მოღვაწეობის შედეგად. ეს ერთი. მეორე საზოგადოებაში გაჩნდა უკვე დიდი ხანია 2-3 წელიწადია გაჩენილი ესეთი მოთხოვნა ეგრეთ წოდებული მესამე პოლიტიკური ძალა. მე მოუწოდებ ყველა პარტიას ესეთ ეკლექტიკურ გაერთიანებას კი ნუ შევქმნით. თანამოაზრე პარტიების რაღაცა გარკვეული რაოდენობა გავერთიანდეთ იდეოლოგიის მიხედვით, არა ფულის გარშემო, არა რომელიღაც ლიდერის გარშემო, არამედ რაღაც იდეის გარშემო გავერთიანდეთ და შევქმნათ ეგრეთ წოდებული მესამე ძალა და ის 50% აი ბოლო კვლევებით რაც გამოჩნდა რომ არც ერთი მხარე უნდათ, არც ქართული ოცნება უნდათ და არც ნაციონალური მოძრაობა არ უნდათ, აი ეს ელექტორატი გადმოვიბიროთ და შევქმნათ 2020 წელს მრავალპარტიული პარლამენტი. მრავალპარტიული პარლამენტი არის ხსნა, ორპარტიული პარლამენტი და ისიც კოჰაბიტირებული, ხო ხედავთ რომ სადამდე მივიყავს ამას ქვეყანა. ამიტომ მრავალპარტიულობაში არის ხსნა, ყოველ შემთხვევაში საქართველოში 100-ია და ეხლა ბრიტანეთში რომ ორპარტიული სისტემაა ჩამოყალიბებული, ეს მოდის საუკუნეების წინიდან და შეერთებულ შტატებშიც 200 წელზე მეტია ორი პარტიაა ჩამოყალიბებული. ჩვენთან ჯერჯერობით ხსნა არის მრავალპარტიულ პარლამენტში და მე იმედს გამოვთქვა რომ მომავალი პარლამენტი მრავალპარტიული იქნება და ძალიან გთხოვთ ძვირფასო მეგობრებო, როდესაც საარჩევნო ყუთთან მიდით, კარგად დაფიქრდით ვის ირჩევთ. აი ხა მე მაგალითად დმანისის მაცხოვრებლებს მინდა მივმართო. რა არის ეს ერთი კაცი რო ყავთ ამოჩენებული, არაფრის გამკეთებელი, არაფრის მაქნისი, წამალს ვერ იყიდე მის აფთიაქებში. მე გულისხმობ PSP-ს დამფუძნებელს და ხალხის ჯანმრთელობის ხარჯზე ასეულობით მილიონის მშოვნელ ადამიანს. ეს გახლავთ კახა ოქრიაშვილი. რა გახდა რა დმანიში სხვა არავინ არა ყავთ, ვინც
თავის რაიონზე იზრუნებს და არა მარტო თავის რაიონზე, მთელ საქართველოზე და სხვებსაც მოგმართავთ. ეხლა გასაუქმებელია ეს მაჟორიტარული, მაგრამ სანამ არსებობს, კარგად დაფიქრდით ვის ვირჩევთ. მადლობთ ბატონო სოსო და მეც იმედს ვიტოვებ, რომ მართლაც ახლა ჩვენში საკმაოდ ესეთი პოპულარული არის ეს თემა, რომ აი ლიდერებად გვინდა წარმოვაჩინოთ ის ხალხი, რომლებსაც რაღაცა ბევრი ფული აქვს მარტო და რაღაცა საზოგადოებისთვის, რაღაცა იგივე აი ოქრიაშვილი ახსენეთ, ხო თქვენ და კიდევ უამრავი მაჟორიტარი ყავს, რომლებსაც ფული აქვს, მაგრამ რეალურად ვერ დაიკვეხნიან საზოგადოებაში, ვერც რეპუტაციით, ვერც გაკეთებული საქმით და არ შეიძლება მხოლოდ არჩევნებზე ერთი ტომარა ფქვილისა და რაღაცა ზეთის გამო დავხარბლეთ და ხმა მივცეთ ამ ხალხს, იმიტომ რომ ერთხელ და სამუდამოდ ახლა გამოქვეყნდა სია, ერთი 28 კაცი სია დაიდო, რომ 28 კი არა 30, მე მგონი რომ ხმა არ ამოუღიათ პარლამენტში. აი ხო უნდა იყოს ეს უკვე მაგალითი იმისა, რომ რა უნდა კაც პარლამენტში თუ კი ხმას არ ეკეთებს, მაინტერესებს. აი ტყილა ზიან და არაფერს არ აკეთებენ და აი ასეთი ხალხისგან უნდა გაიწმინდოს ქართული პოლიტიკა. გამოვდგები კახაუქრიაშვილის მან. არა კახაუქრიაშვილის ამ შემთხვევაში დმანის ძალიან ბევრი რამეა გაკეთებული. მაგალითად ვახსენეთ. თუ დავინტერესდებით ამაზე. არა, მე მესმის მაგალითად ბევრი შეიძლება ეგეთი ახსენო, მაგრამ ამ შემთხვევაში კახაუქრიაშვილი არის ძალიან ბევრი რამეა გაკეთებული. ახლა მე მაგის მაგერად მე ვერ ვილაპარაკებ. მოიწვიეთ კახაუქრიაშვილი და ალაპარაკეთ. ეგრე მგონი, ეგრე ჯობია, იმიტომ რომ ნახას შეიძლება გაკეთდა, მაგრამ ცენტრალური ბიუჯეტი რეგიონალური მაჟორიტარების უფროსი არის რაღაც ჯგუფის, რომელიც კოალიციაში არის სხვათა შორის ქართულ ოცნებასთან. მოიწვიეთ ერთხელ და ალაპარაკეთ, რა გაინტერესებთ, რა გაკეთებული და რა კახაუქრიაშვილი იყო ის პიროვნება, რომელმაც მაგალითად პოზიცია დააფიქსირა აი ნაცმოძრაობასთან დაკავშირებით შოკირებული ვიყავი მე ბოლო პოზიციით მისი პოზიციით და იცით რა არის, როდესაც რაღაცა ის პოზიცია დააფიქსირა რომ რუსთავიორთან დაკავშირებით მაგალითად მას ჰქონდა სხვა რაღაცა გაურკვეველი პოზიცია. აი ხა იყო რაღაცა რომ დაიწყო რაღაცეები აი რუსთავიორთან დაკავშირებით, მან თქვა რომ ნუ ჩვენ არ უნდა შევეხოთ, არ უნდა იყოს ესეთი პოლიტიკა და კიდევ იყო იქ რაღაც თემები. არა, შეხებაზე იმას კი არ გულისხმობ მე რომ გინდა მერე კიდე იცით გადაწყვეტილი საკითხი უკვე ახალი მენეჯმენტი შევიდა და უკან გამოიწვიეს. მერე კიდე იცით რა არის, როდესაც შენ გაქვს რაღაცა წამლის ბაზარზე ხარ და რეალურად აი ამ სეგმენტში ხარ, იმაზეც უნდა იფიქრო რომ ეს წამლის ბაზარზე რაღაც სეგმენტი იყოს ხელმისაწვდომი იმისთვის და ჩვენ ხო ხედავთ რომ დღეს საქართველოში 100-ჯერ მეტად უფრო ძვირი ღირს და როდესაც პარლამენტში ხარ ამ კუთხით მაინც გააკეთო ბოდიში სამწუხარო ჩვენი ოქრიაშვილი ამ შემთხვევაში არის დეპუტატი და ჩვენთვის გენერალური დირექტორი არის სხვა თუ გაინტერესებს PSP-ს გენერალური დირექტორი შეიძლება მოიწვია და ალბათ მაინტერესებს აბა ნუ ეხლა სოსომ დაიწყო ამაზე საუბრი და მეც უკვე ავყევი მე ამას იმიტომ ლაპარაკობ ეს ბიზნეს კომპანიები ყველა ძალიან კარგად სამწუხარო ჩვენი დრო ამოიწურა და მე მინდა ვთქვა რომ რეალურად მართლაც ეხა რაც მიდის პროცესები ქვეყანაში აი ეს დაძაბული სიტუაცია და აი ეს ქართულ პოლიტიკაში და ყველგან მხრივ დაძაბულობა ერთხელ და სამუდამოდ რაღაცა ქვეყანაში ჭირდება დალაგება და არ შეიძლება ყველა სფეროში იყოს დაპირისპირება საპატრიარქოში, დაპირისპირება პარტიებში, დაპირისპირება ინტელიგენციაში, დაიღალა ეს ქვეყანა. აი ეხლა იმის მაგი ბიზნესში დაპირისპირება და იმის მაგვირა ჩვენ აფხაზეთსა და სამაჩაბლოზე ვლაპარაკობთ დავით აღმაშენებლით, იმიტომ გავხსენი რომ დავითმა საქართველოს გააერთიანა და ჩვენ გვჭირდება დავით აღმაშენებლის იდეოლოგია და დავით აღმაშენებლის პოლიტიკა და არა ისეთი მეფეების პოლიტიკა, რომლებმაც პირიქით დააქციეს ეს ქვეყანა. დავით სამწუხარო ჩვენთან იყო ის მეფეები, რომლებიც ნამდვილად როგორც პოლიტიკოსები, რომლებიც ნამდვილად არ სარგებლობენ მაღალი რეპუტაციით. ჩვენთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა, ჩვენი სტუმრები სოსო შატპირაშვილი, მალხაზ გულაშვილი იყო, შევხვდებით მომავალ პარასკევს ერთმანეთს კლავაც საინტერესო საჭიროებო საკითხებით.